Ხესვეს აკრებულოში სივრცით ტერიტორიული დაგეგმარების და ინფრასტრუქტურის კომისიის ხდომა გაიმართა. Დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 4 საკითხი განიხილეს და ბიუროზე გასატანად დაამტკიცეს. Მათ ასევე მოიწონეს 2019 წელს განსახორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც ძირითადად საგზაო ინფრასტრუქტურას და სკვერების მოწყობას მოიცავს. Მათ შორის კოსტავას ქუჩის დარჩენილი მონაკვეთის ფასადებისა და ავტომობილების გზის რეაბილიტაციას. Იგეგმება ჩიკაგოს დუმბაძისა და ფიროსმანის სკვერების რეაბილიტაცია. Მოწყობა და 35 საბავშვო ბაგაბაღის პირველი ფლიგელის რეაბილიტაცია. Მოწონებული პროექტები არის ძირითადად საგზაო სამუშაოებზე, არის ასევე სკვერის მოწყობაზე. Ჩვენ გამოვიტანეთ დაახლოებით 14 პროექტი და ამ 14 პროექტიდან რა თქმა უნდა ლიმიტი, რომელიც რეგიონალური განვითარების სამინისტროდან გვაქვს ყველას პირველ ეტაპზე არ ეყოფა, თუმცა გამოთავისუფლებული თანხებიდან შესაძლებელი რომ შემდეგ კიდე დამატებით პროექტები განხორციელდეს. Komisijos ხდომაზე განიხილეს ასევე შეფასე ინტერტრანსის კუთვნილებაში არსებული M2 კატეგორიის მიკროავტობუსების გადაადგილების მარშრუტის შესახებ ცვლილება, რომელიც ძირითადად დიდუბის მიმართულებით მოძრავ მიკროავტობუსებს ეხება. Დეპუტატებმა ბიუროზე გასატანად დაამტკიცეს საკითხი, რომელიც რუსთავი-თბილისის მიმართულებით მგზავრობის ტარიფის განსაზღვრას ეხება და რომლის თანახმადაც მგზავრობის ტარიფი უცვლელი რჩება. Აღსანიშნავია, რომ შეფასე ინტერტრანსმა მუნიციპალიტეტს ხარჯებთან დაკავშირებით ექსპერტიზის დასკვნა წარუდგინა და ტარიფის გაძვირებაზე ნებართვა ითხოვა. Მუნიციპალიტეტისგან კომპანიამ ალტერნატიული შეთავაზება მიიღო, რომლის თანახმადაც ტარიფების გაძვირებაზე ნებართვა იმ შემთხვევაში გაიცემა, თუ კომპანია ალტერნატიულ დაბალტარიფიან ტრანსპორტს გამოყოფს. Სხვა შემთხვევაში ტრანსპორტირების გაძვირებას ნებართვა არ გაიცემა. იყო ტრანსპორტის რუსთავ-თბილისის მარშრუტზე M2 კატეგორიის ავტობუსებით გადაადგილების ერთი იყო ტარიფის დამტკიცების შესახებ, მეორე იყო მარშრუტების დამტკიცების შესახებ. მარშრუტებზე რაც შეეხება, იყო თბილისის მხრიდან რაღაც კორექტირებების შეცვლები გაჩერების გადატანასთან დაკავშირებით. მაგას რა თქმა უნდა ჩვენი კომისია ვერ შეეწინააღმდეგება და ეს თბილისი ადგენს უკვე თავისი მდგენელებით გაჩერების ადგილებს. ტარიფი უცვლელი რჩება, მე მინდა ამას გავამახვილო, ამაზე ყურადღება იმ დროს სოციალურ ქსელშიც აი ვაჭრობისაგან იხდება უკვე რუსთავ-თბილისის მარშრუტებზე გადაადგილების ფასთან დაკავშირებული რაღაც ეს მითქმა-მოთქმები, ამიტომ კიდევ ვადასტურებ, რომ დღესაც უყურეთ გენჯი, რომ იგივე ტარიფები რჩება, რა ტარიფებიც არის.